Sadari. Sadari, boini. Boini dai sadari, boini. Boini ta ragi da boini miatsa. Khortsebi katso, khortsebi. Kasheri 2 pekhi da 4 pekhi. Sadari boini. Me ikneba 1 kvire. Dashebi rogar akhar. Keno. Rogar gat. Shabini, chven da gaitsan, modi. Modi ta gat. Tavze khali da ide. Khondi daebulinos. Boikudi, domas lokure. Lotsvas. Ese Kutaisis. Lotsva. Shalom galekhim bizi. Alekhim shalom, rakhato. Rashet, ravakhar. Sadavart Kutaisis lotsvashi. Rauki amet didi lotsva, patara lotsva, rastva. Ese didi lotsva ari. Ari patara sagerbizi. Visvelodebit, visa. Visa da. Ebijo mageli mere. Israel chamosu. Vina? Israeldan chamosu rabinos. Rabine velodebit? Ki baton. Mikha chven alotsva, mikha vilo. Se alotsva. Ucci utkhari da jeri arauda. Shalom galekhim bizi. Kacha imi kho marto movida. Ekhlavart Kutaisis lotsvaze. Shalom galekhim. Როგორ ძალებით? Shalom alekhem, როგორ ძალებით? Kutaisi vart ekhla, Kutaisi da. Kutaisi vart. Akavar tsqaldoboshi visvenet. Ke, როგორ ძალებით? Tve როგორ ახარ? Mamashe როგორ არის? Მე მიცანი ვინა ვარ? მე ცხაკაიაში მეზობლე ვიყავით. Okro. Ა, საცხოვრობდი იქ შენ? Ken saqsgvedi, Lotsvastan. Ვენ ერთ მეზობლე ვიყავით. Oh, shalom alekhem kodo. Rogor zanebit? Kho mitsani? Ese khaham repers pichi ar umfros kho? Rogor zanebit? Oh, shalom alekhem, shalom alekhem. Dashi rogor akhad? Dava ramoshe. Me akavar erti kvira tsqaldoboshi svenet. Tsqaldoboshi? Kho. Rogor zanebit? Mamashe rogora? Khaham etsion rogor zanebit? Khaham etsion. Sadik. Ilotse, ilotse. Shalom alekhem Israelebo. Alekhem shalom, baruch haba, baruch haba. Amen, amen. Hoitsa, khagamen tsion. Khagamen tsion. Gatade ertsut gadavigo surat, dadeki. Midi, midi jamaat, dadeki taba. Dadekit midi, midi dadekit gadavigo surat qola. Midi. Midi. Khay. Shena ginakhay. Tsqaldobash visvenem. Ხო, კი, დადეკი, დადეკი. წყალი წყალდოვაში. ო, და სიმან ბერახა, ყველგან სიმან ბერახა. აია, кай წყალდოვო. ეკო, მოდი. ბატონო, გადავიღე. მოიცა ერთ სურათ უნდა გადავიღო, ჯერ ვიდეო მაქვს. ამიტომ. მოიცა ჯერ ვიდეო გადავიღო, მაცალი. ვე ხა გე ხა ვე აიტა ხსამე. აბა ვინ იყვის სადავარდა? რა ლოცვადას, რა ქალაქი და რა სახელმწიფო? ვინ იყვის? ვინ, როგეშენი? ეხლა ვარ ქუთაისში. საქართველოს ქუთაისში. ვინა? ვინ არის? ვინ ახალ ხაიმ ელვაშვილის აგატა დავარაშვილი. აა, მიანგომ დავარაშვილი, ვეთქი ჩემი განაცა ამენერა წავახშა. ელოხაიმი. მოიცა, მისეს რა თქვენ ჩამოსვლეს? ა? ჩვენ. და? ჩვენ. შენ ეხლა რა და ჩამოვიდეთ?
შეგაგიმარჯოს ხარ? აბა რაკი დაგაგიმარჯოს? რომ ისწრებენ, გამოსხრობენ, მომამაღლოთ იმათი ღირსება ყველაფერი. გამოძიებაში ხარ მუშაობ. თქვი, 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 ზაკარა თქვი. თქვი, თქვი. რა არის მისესი? მომავინახოთ ჩვენი ჯამაათები და სამები. ნახოთ რა გამოდებაში იმყოფება ლოცვები მიმები. სიგაშეს სიწმინდე და რაც არის გამოსასწორებელი რომ გამოვასწოროთ. და რა ქალაქებში უნდა იაროთ? სად არის ისრაელობა? თბილისი, გორი, ქუთაისი. ხო? ონი. ონი. ბათუმი არა? ბათუმში ვიქნებით ხვალ. აა, ბათუმში ვიქნებით? კაი, კაი. აბა ლოცვაზე შევიდეთ? სინათლეებს ჩართე ყველაფერი. ჩვენ ვიღოცავს. ეხა თუ არ იროსეთ ფენა? დორში ვიღოცავ. არის. აი, მე დაგომშანს ხშკეთა. შოთა ბუთი. და საფები. ისაკი ზარა გადაიცო. ზონა ერთა. ამ დროს სტამბული იყო. ჩემი რა ფტორი? აღარ ვაშო. შალი ქალომ დავითი ბიძაშემი დაციკობა დავადაბარდა თამაზი ხამხაიმი ბიარო ბიარო კი კი რა არა შნა ტირან 1913 აი ძველი შენ დერეხის რო დერეხა ძველი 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 და გრძელი და სტავრები კაც გულამდე აი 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 ქვეყანა სამსე ვაგანა ნესტავე და დარჩას პედა ორი მანქანა ორი მანქანა ანუ ფატამ განაგაზე ისტავან თორე და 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 ამენციონ ამბავი იყო ამ სიდურზე სახონშო რა ჩამოიკადა სიდურა შალომ რა რა წევა იყო აბა ხანიცა ძალეთ დიბრატორა ეს რამე გამოთვალე ზემეთ ზათი გრაღა თანამდე რაღაც მე აბო გაბარაშვილი დიდი
თავის სახელით დიდი ბეთქენ დიდი დაშავი დიდი ბელადი რავი რავი ამბობს აბარას პარასტეს მე ბელადად ცოტენ წაისე შამარტო ოდენ კონ ნებადი მე ხარისამა და სამები გედებს არომ დაღეთ ერთ ეს ეს რო ჩამოვიდა იღებდა მე ვერო ჟანო ალეგენ ჩვენს მოდივართა გასამები ძუბით მერც მას უძუბი და გარკვეულ პოლიტარი მერც ხოლმ რაზდეროს პროგრამა მოგცეთ ფანტომის საცხოვრებელი მოგცეთ ფანტომის ცხოვრება ამი ფიქრები ასოლებაში მოიტანოს პროგრამა ოლო თომარდო არაფიქური გაგებით რაზბია ბემიკია რაზდეროს პროგრამაში ლოცვები საჭიროებში სიმარა ძალებს ზოგიერთი ძალებს რა ასეძებ? რა ვენციო? ისტორიას ეძებ, ისტორიას. ჰა? ძელთორე? ჰა? კიდევ დაგოცა, ხო? სულ მალე ეძებ ეს ნამენო, ეს უღარაცია. სადარ? რა ვენციო? გამოიხედე ცოტა. თქვი რა ასეძებ? რას ხედა რას უყურე ძველი თორები არის მშნაბერ უნდა ხაფე ცხაიმის შუაროკი ჩვენ მოსაბერებს შალომ ხალხემ ჩვენი კეთილი მოსლაიქი სამენ უთაის სამთავში ჩამოვედით ჩვენ დელეგაცია ერთისხრელიდან 13 ხახმების ყველანი ქალაქებიდან აგერბზანდება ხახამი აგო ვაგულაშვილი ქალაქ აშდოდის რაბი ასევე რაბი ცალი ლუდის რაბი ასევე რაბი ბენციონ არიელი ლუდის რაბი ახამ არაგაშვილი ახამ რეფაელის ვაჟი ბრძანდება და აგერთელი ხაიფის რაიონის რაბი რაბი აბრაამ აჯაშვილი და პალიკევა ჩუნდაბაის სერბეც მოვედი თქვენთან და ჩვენ დაუბრუნდით ჩვენ ესე იგი დაბადების ქალაქს სადაც დაიბადები ამ ქალაქში ცხოვრობდით ცაკაის ქუჩაზე ბებია ჩემი ბაბუა ჩემი გამჩემა განუსვენოსე შიმშონ და ხანა ჩიკვაშვილი აგერ ზევით ცხოვრობდნენ შამიანის ქუჩაზე ესე мама ჩემი გამჩემა ათოცხლოს და ამიტომ ჩვენთვის ძალიან ესე იგი ამ ცხოვრებაში ვართ მოვდივართ საერთოდ საქართველოში უშენ დიდი ცერემონია ჩატარდა ჩვენთან იმყოფება პატრიცემული აბი ოფირის სოხუმთის წარმომადგენელი რომ უშენ დიდი ცერემონია ჩატარდა ყველა რაბინები ვიჯექი დიდ დარბაზში ფილიჩი და ასობით ხალხი მოვიდნენ და დიდი ცერემონიით ჩატარდა მიღება რომ ეს ყველაფერი ხდება იმის გამო მარტო ჩვენ სასერნო კი არ მოსულართ რომ გვინდა და გამჩენმა ვისუროს და მოგწეს ძალა რომ გავამაგროთ ჩვენ ბარუხაშე იერუსალიმში მოღვაწეობდა 4 სალოცავი გვაქვს 1000 ოჯახი არის იერუსალიმში ქალაქ იერუსალიმში და ჩვენ მონასობა სადანაა უმეტესობა ფისგაძეებში ანუ არის თაისინა რომ კანა გაიზარდნენ ერთმანეთში და ერთი იმაზე ვარდა შემიძლია რომ ყვა პასუხი რომ წერია შირაშირებში ყოველ შაბათღამეს კითხულობ ჩვენ ყველა იმლო თეთრილა აია ბაბაში ზეილა ბერიქპეაცო ყურვი ეკეთიო თაის არ მიშკენოთ არობიმ თუ ყალები ვერ დაინახე შემოშვილო გარეგებს შირაშირების შლომო ამელეხი ყალები თუ არიცი სადაც ახვიდეო არ მისქენოთ არ ყიმ
წინამ წემსების წყალზე როგორც მიდის პატარა ბატკნები და მიყვება ასევე უდა წამხვიდე და უდა გაიარო ჩვენ იმყავდა ქალამ წემსები ბაბელათი ადამიანები ბრძანდებოდნენ მორავერაბოთაი რაბი ხახამ რეუბენელუაშვილი თუ ელიაშვილი რაბი ხახამ ხაიმ ზეკუთია გენყალენუ რაბი ხახამ მიხაელ დავითიაშვილი ზეკუთია გენყალენუ ასევე ქალამ ბრძანდებოდნენ დიდი ხასიდივი ხალხი თუნა რომ არ იყვნენ განთქმულ არ იყვნენ და განთქმულები როგორც დიდრობებად ogun iqo akhana gamikonia rabiose butsuru zaqden elikulashvili iskhat butsuri elikulashvili khasidin gedolim rabizamuni tsadeboda akhana gadoboda akhana udidesi da asobit asobit ojakhebi rom imadrits tsmena siskhshi iqo gamzdari imito amito chven utaisi jamaato to qola jamaatebo sats viqavi dges gorchi da viqavi chven udavitsode problem qvalers uda გავსდიოთ ცეილახ მეიმეა ცომ იცხურებისას დადიოდაო იმაზე იმ გზაზე გაიარეო მოყოლილია მნარ მაასე მოკლეთ ვიტყვი არავის დრო ახლა ყალბითან მიეღო მოკლეთ ვიტყვი მორავერაბოთაი ადამიანაო დაუტევაო თავის შვილსო დიდი განძიო დიდი ფულიანი კაცი იყო ერთი შვილი ყავდა ამ კაცო ეუბნება შვილო ვირ არის ა ნაბეღლავ სხდალი ხაზიან სხდალ არა არა მოვატანე დავა გამოიტანე რა გამოაცხადე შენზე არა არა ალე შემოლებო ეს უდიდესი ადამიანების მარტო ჩვენ კარდობებს რაც იყო ჩვენ უნდა ვხედოთ რა იქნება ბარემ მომავალი ამ პატარა ეს რომ შემოწმები გაუძლო ოპ შილო ოშო მაგის სახელი რა არის ბოდიში שלום אוחיים. שלום אוחיים, תכנשו לשביליה. אני שמה גזוז אחד. אך אתה לא יודע, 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 Kutayışı bak, Kutayışı.